ტოლერანტობის სახლისა და უფლებათა სკოლის 15-მა წარმომადგენელმა ნიგვზიანში მომხდარ ინციდენტში მონაწილე პირების დასჯა და ფაქტის სამართლებრივი შეფასება მოითხოვა. აქცია იუსტიციის სამინისტროსთან გამართულ აქციაზე აქტივისტებმა პლაკატები მიიტანეს. მოწოდებით დაიცავით აღმსარებლობის თავისუფლება გიყვარდეს მოყვასი შენი აქციის მონაწილეებმა ისიც გააპროტესტეს, რომ პოლიცია დაპირისპირების დროს არ ჩარეულა. გარდა იმისა, რომ აქ კონკრეტული კანონები არის დარღვეული აი ამ ინციდენტით, ნიგვზიანის ინციდენტით და რაზეც ანუ იუსტიციის სახლთან ზუსტად მაგიტომ ვართ მოსული, რომ იურიდიული რეაგირება და შეფასება მიეცეს ამას. თუმცა ჩვენ და ესე ოფიციალური წერილით არ მივმართავთ, მაგრამ გამოხატავთ ჩვენ სოციალურ პოზიციას. გარდა ამ კანონდარღვევებისა აქ არის სოციალური პრობლემა, ანუ ამ ინციდენტზე არა მყისე რეაგირებით და ისეთი რაღაც მოლაპარაკებით მოგვარდება და ასე შემდეგ. ანუ როცა არ მიეცემა ამას კრიტიკული შეფასება, ეს შეიძლება იყოს რაღაც მესიჯი სხვა რეგიონებში და აგორდეს რაღაც ძალიან ცუდი დისკრიმინაციული ტალღა. ჩაერიოს პოლიცია, როგორც მესამე ძალა და ამ ორ ძალას შორის მოახდინოს რაღაც ისეთი შეთანხმება, ან მოახდინოს შექმნას ისეთი სიტუაცია, რომ უმცირესობას მიეცეს ლოცვის საშუალება. ჩვენი აქ იუსტიციის სახლთან შეკრების მიზეზი სწორედ ეს არის, რომ იუსტიციის სახლის უშუალო დაქვემდებარებაშია დღევანდელი მდგომარეობით პროკურატურა და გსურს ასევე დაიწყოს გამოძიება იმ პირების მიმართ, ვინც შელახა მუსლიმანთა უფლებები, უმცირესობის უფლებები.